ვარდების მოედნის გარე მოვაჭრეები პროტესტს გამოთქვამენ, როგორც საახალწლო სოფლის მიმდებარე ტერიტორიაზე მყოფი მოვაჭრეები ამბობენ, აღნიშნულ ტერიტორიაზე ვაჭრობის უფლებას არ აძლევენ. მათივე განმარტებით გუშინ და დღეს მერიის თანამშრომლები მათთან მივიდნენ და გააფრთხილეს, რომ ტერიტორია დაეტოვებინათ. ჩვენი ამ ყველა ხალხისა გაჭირვება არის ერთი ეს. მოდის მერია ერთი ყრის, მოვა ტელევიზია და გარბიან. რა არის ამის მიზეზი? ვითხოვთ, რომ ჩვენც ვართ ამ ქვეყნის შვილები და ვითხოვთ ლუქმა პური პურს. მეც არა. მარტო ჯიხურებში იყოს ვაჭრობაო. მოვიდნენ ჯიხურების მემკვიდრეები. თუ არ დააცარიელებთ აქაურობას, წინააღმდეგ შემთხვევაში რას ამბობთ? რა ვიცი, გადაგიყრით დაგიმტვრევთო. მოვიდნენ პარლამენტის ხალხი, მერიის ხალხი, ვინც ესე იგი ეგ განაწილებული იყო მაგათი ადგილები. მიუჩინეს კომედის შოუს ისა, მეორეს ისა, მესამეს ისა, ყველაფერი გაუნაწილეს ეს ადგილები. თხოვე ნახევარ ადგილას დამაყენეთ და ჯიხურებში თქვენთვის არ არის ადგილი? ჩვენთვის არ არის ადგილი.